რაჟოვია კარგ წესიერ ვაშკაცურათ ლამაზ განათლებულ მამაკაცს იკითხა ეკატერინე ხომასურიშვილმა და თავის სიმართლეში დარწმუნებულმა საზოგადოებაში ამაყად მიმოიხედა არაფერი რა და кай ხალი მიუგო ბარნაბჯაშმა არც დაფიქრებულა ასია ვის როგორ ხარ ძველო მე ძველო არა ვარ აბა რა ქვია თქვენ ბატონო სიმა გერასიმე ქვია ეს სიმა გერასიმე ხომ არ გეწყინებათ გერასიმე რომ გიწოდოთ
აბადა რა უდო? ა? რა? ლუდი ხომ არ ეგნება? ა? ვე, ბოდი შეგვიძლია ცეცე. დავიჭი. აბა. კიდევ ხომ არ მიერთმოთ? მეღოფა. ბოდიში, ერთად თუ შეიძლება. ამ საათს დაკოქვა არ უნდა მგონია რა. და წყალ გამძლეცაა ხო? კი. ცეცხლ გამძლეთო. არის გონი. სასიო. ეხ, გინდა საერთოდ გაჩერდეს დროს, მაინც ვერაფერი შეაჩერდე. ბერდებით ძველო. კიდევ ხომ არ გნებავ? რა? ლუდი რა, აბადა უდო. აბადა, აბადა. ერთს დამჭირეთ. ცოტაც მოითმინე ბატონო გერასიმე. ცოტაც მოითმინე და მალე ჭიათურაში ღვინოსაც დავდევ ჩვენ. რაზე ეს ჭიათურაში აგვინდა? მოიცავე ძმა, ესე იგი რა, მანამდე ჩავიდე? როგორ მანამდე კაცო, ადლერამდე 2 საათია კიდე. ადლერში რა გინდა? როგორ კაცო, იქიდან ჩვიტრინავით ლიეპაში უნდა გავფრინდე. ესე იგი აღარ გახსოვს. რა, რა უნდა მახსოვდეს? შერაგი. წოხალ რომ დავთქვით, კაცო, გუში. რა? რა და ჭიათურაში გამომგზავრება აგი? და ვაშკაცურად ვასრულებთ კიდეც სიტყვას. ჰო. წუხელ ჩვენ ერთად შვამდით? აი სულა, კაცო, როგორ არა? გამახსენ. აა ეს თქვენ იყავით არა, რომ ეუნებოდით? ხო, ხო. აი, როგორ დავთხერი, კაცო. არა, ბევრი არაფერი ისე, მაგრამ მაინც. ჰა? აი, დედმამიშვილების საღებზეა, მე არ უნდა დამერი. ხო, რა რატო? მე აღარაფერი აღარ მახსოვს, კაცო. ბატონო გერასიმე, ერთი დიდი თხო უნდა მაქვს მე თქვენთან. რა, რა გინდა? ეს შავლის ღილები შეიკარი უხარხულია. ასე იქ ტიატურაში ვერტმფრენები თუ ყავთ? ვერტმფრენები? აა. რომელი ფერის გნება? ნებისმიერი, კაცო. რა არ ვიცი რა მგონია. კი, მაგრამ ეს ვერტმფრენი რადგინათ, ბატონო სიმა? კაცო, მე ადლერში 9-ზე უნდა ვიყო. აჰა, ლიეპასად. ხო, ასე რომ 4 საათი კიდე მაქვს დრო. ახლა გადაგიმალოთ და როგორც ყველგან ჭიათურაში ღამღამობით ზინავთ, ბატონო გერასიმე. რა ზანეთ, კაცო, იქნება ვინმე იქ პასუხისგებელი, როგორც კაცო. არა, კი, აუცილებლად იქნება. პასუხისგებელი. ბოდიში, ბოდიში თუ. მაგრამ აი პასუხისგებელ მორიგეს და რომ შეხვალთ, მე მგონი წერა უპარსაობა უხერხული იქნება. ერთი წუთით. აი აგერ, შეხედეთ ამას. თქვენი საათის არ იყოს. ჩამრთველი არ უნდა თავისით მუშაობს. გამორთ და წეის და თავისით. მე
წრედივით გოგონებს თუ. ხა, როგორ დავწერი ეს? სად უნდა ყოფილიყარი და სად მოხდიე? კარგია, მოსაკლაი ვარლეს. კარგი, გინას. გას მოიწენია. მაგისტანები ხდება შეიძლება. მაგრამ ესა, ოდიში, ბატონო სიმა. კარგი საათი სრომელია. 8:20 წუთია. 8:20 წუთია. ესე იგი, ახლა ჩვენ აი ეს აი კარგად. მოიცეცოს. უი, რომელ თომამკალი რა არის ეს? აგერ კიდე. უნდა გავიხადოთ, ბატონო სიმა. საიდან მაინც კაცო საოცარია? რა არის კაცეს? ესა რა უყო ახლა რიცი? თუ გინდა ქიმწმენდაში მიგიყვან ტკბილო. არ მინდა ბატონო, არა. ახალს ვიყიდი ახალს. ახალს როგორ იყიდი კაცო? 10-ზე იღება ეს უნივერმა. ახლა ვიცი არ გინდებოდა ბატონო გერესიმე, მაგრამ დამიგდე პური, რა გითხრა. მაგ პიჯაკ შარულით, ჩემო. თქვენი ამბავი რომ ვიცი, შორს ვერ წახვალ შენე. კარგი ძა კაცო, კარგი. ზრდილობიანად მელაპარაკეთ. მე შენება? არა მე. ბოდიში, მაგრამ შენე უზრდელობით კი არ მიხსენებია. აბა, ისე აკლიმატიზაციისათვის. მე რაც მთავარი აქ უნივერმაღში, თქვენ საკადრისაც ვერაფერს ვიშავითქა. ახლა ხელად გეტყობა მზატანსაც მელისტის დაბადებული რომ არ ახა. ერთი სიტყვით, ბატონო სიმა, ქიმწმენდის გარდა მე სხვა გზას ვერ ვხედავ და იმის გახსნა გაგებამდე 2 საათი ნახევარია. და აგერ ყურის ძირში სასადილო ერთი ადრეული შეიძლება ჩიგვაშ გადა. არა, არა, არა ვითარ შეიძლება. არა ბატონო. ასე ერთი 5-10 წუთი. ნიეთ. კარგი ბატონო. კარგი, მაშინ თქვენ ბრძანეთ რა ვქნათ და აგერ ჩემი კისერი. ა. თქვენ ცოლშვილიანი ხართ, ბატონო სიმა. რა თქმა უნდა. ბარაკალა, კარგია. ძალიან კარგი. უი. აბასი შევია სუნერგაიც მინდა. სხვათა შორის, მაგაზე გამახსენდა დაიარება მუსაზრება თვითონ ბრინჯაოს ხანაში ქმარი რომ უკვდებოდა ცოლსაც მიაყოლებდნენ ზე. არ უნდა იყოს მე მგონი ცუდი წესი. უნდა და არ უნდა და უფრო გაგიფრთხილდებოდა ცოლი. შენ ხარ ჩემი ბატონი, მოგივლი და შეგინახავ და აბა ახლა ჩვენს დროში რომ შეიკლავს ზოგმარს, ზოგი ცოლი, ზოგმა შეიძლება პანაშვიდზე ხელზე და წაკოცოს. ვინ ვის? მე პანაშვიდე მცოლს, რა თქმა უნდა. მოიდა შენის. რამ გაგახსენა კაცო? ო, ვარლო, აბა აკეთ. ეს მოვაცილიენ სერვით. გაგიმარჯოს. გაგიმარჯოს. შეხედავს გაგიმარჯოს. თქვენ ალბათ ძალიან გაწვალებთ, ცოლი არა? ცოლი? უცოლშვილოვანი. კი, დარც მყოლია. სხვათა შორის გრიშაც და ვასიკოც უცოლშვილოები არიან. რასაბრა, ვინ ოხრებია მაგერია? ძმებია ჩემი, მაგრამ. რასაბრაო. მე შალვა მქვია, შალვა. გასათალვა. შალვა. ო, სიმა. გერასიმე. გერასიმე. სპორტი თუ გიყვართ ბატონო გერასიმე? ჰა? კი, როგორ არა?
მიყვარს, საჭიროა სპორტი. კრიფში ერთი ძლიერ ცივი წესი ბატონო გერასიმე. რომელი? ალბათ უმეტყვით რომელი? წარმი რომ უსკდა. აა რა გაწე გრატესი. რომელი და გამარჯვებულს რომ უთლიან მოგებას ის? აბა როგორ გაც? როგორ და ყოხტარ გაც? აი ახლა უკურე. ერთხელ, ერთად ერთხელ შევესწარი ჩემს ცოცხლეში სწორ გადაწყვეტილებას. აი, გამოვიდა რინგზე ორი კაცი, ჩემო ბატონო. გამოწყობილები ისე როგორც მათი წესი და რიგია და ჯერ ერთმანეთს დასწეს, მერე კი ერთმა დაჯაბნა და ურტყა, მაგრამ რა ურტყა, კაცო, თურქის ბარაბანს არ მოხედრია იმდენ. მაგრამ მერე მსაჯმა იმ დასიებულ სხვირპირდასისყლიანებულს რომ აუწია ხელი, ესე იგი გამარჯვება რომ მიაკუთვნა, ატყდა სტენა დარბაში, მაგრამ რა ატყდა, კაცო. მაგრამ მე თუ მკითხავთ, ძალიანაც სწორი გადაწყვეტილება იყო ეს. როგორი, როგორ? კაცო, რა როგორ, როგორ, აბა, თან უნდა გირწყამდა, თან უნდა წააგო, კაცო. არა, არა. როგორი საქმე ახლა? წარმოიდგინე, შენ ვიღაცამ სულ ცხრილპირში უნდა გირწყას და ბროლის თასიც იმას მიანიჭოს. არა, კაცო, მე აკეთურის მომხრე ვარ. უნდა შეიცვალოს. უნდა შეიცვალოს კრივში ეს წესი. აბა, მიმიერთი, მიერთი შენ ძინი. ახლა ჩვენს აი ასეთ უცნაურ ვითარებაში შეხვედრას გამოვარჩევ სიცოცხლე. ადლერს დაჭია თუ რა. სამეგობრული ღადეს ადა. არინანერტარ. აი. მასაკა. ვირცით, ვირცით. ასე ხო, იმას მოგახსენებდით. ჩვენ სამ ძმა კეჟერაძეს სამი ერთი და გაგვაჩნია. სამ ძმა კეჟერაძის ერთი და გაგვაჩნია და დიშვილებიც ყავს ნაცოცხლოს ღმერთმა ორი მშვენიერი წესიერი ბავშვია. მაგრამ მესამე კი მტრისას. მსგავსი ახირებული მე ეკრანზედაც არ მინახავს. სხვათა შორის მე მსგავსებენ სახით. რა ხდება რა ვარო? კრასავეც. ხოლა ერთხელ ნათესაურ კრებასავით მოაწყვეთ რაღაც. მანამდე ის მინდა გითხრათ რომ მე და ჩემი ძმა გრიშა ძალიან ვეხმარებით ჩვენს და სამ ბავშვების აღზრდაში და ვასიკო ისევე რა, იმიტომ რომ სულ ციგნებშია ჩაფლული და ხო, ნათესაურ კრებასავით მომაწყვეთ რაღაც. ესე იგი რა უშველოთ ამ ბავშვს, ამ მესამეს. ხო და სიძემ ჩვენმა კარგი ხვითოა ისე ჩვენი არ იყოს. წამოაყენა წინათადება, მოდი ჭადრაგზე შევიყვანოთ ბავშვიო. იმიტომ რომ ჭადრაგი ჩემო ბატონო სპორტიცაა, ხელოვნებაცაა, ფილოსოფიაცა და მელიორაციაცაო. რო? ხო, წარმოიდგინე, მელიორაცია. მელიორაცია კიდე. მოგლე მევითავე ბოლოს ეს ამალდა? ხელი ხელს ჩაკიდებული დამყავდა კაცო ეს ბავში. პირველ ხანებში ძალიან წესიერად იქცეოდა კაცო ის. სხვათა შორის ნიჭიც არ მოაშა. მაგრამ პირველ სწავე შეჯიბრებაზე არ მომჭრა თავი ბატონოსი. როგორ თუ აფიცერი მომიგეოდა? ვიღაც სათვალიანს არ გაუშალა და არ გაარტყა ხელი კაცო. ო, არ მოიდგინე აბაკად. იმ სათვალიანს მაშინვე გამარჯვება მიაკუთვნეს. კრივში როგორც უნდა იყოს კანონით ისე. რა იყო? სხვათა შორის აბა კიდევ გაგიმარჯოს. სხვათა შორის ჯერ მიირთით ახლა. როგორც შაი და ვინო. გადასამირაბარ. ხო, სხვათა შორის სპორტს პოეზიასთან შედარებით დიდი უპირატესობა აქვს. დიდი, კარგი, რაღაცა. აი, უბრალოდ ფეხბურთი ავიღოთ თუნდაც ბატონო. ხო. ხომ? ახლა ვინმემ რომელიმე ფეხბურთელის ილეთი რომ გაიმეოროს, ქაკიშდება ხალხის სიხარულით. ხო. დიდისავი ჩაახვია ეს ხმელი ფოტოლიო. გესმის? სუხოილის. ხო, ხო. ნიშას პინტი გააკეთოს. აი, ვერასალე თუ მინმე ცნობილ ფეხბურთელს გავხარ, უხარია ხო, მაგრამ აბა თუ კაი ბიჭი ხარ, დაწერე ერთი სადმე ლექსი. რა გითხრა ახლა? სადა ხარ ჩემო ელიკო? სულიკო? არა, სულიკო კი არა, თუ გინდა ელიკო იყოს, მაინც კაცო, სტვენას დაგიწებს. საზოგადოება, ხალხი, ხოსი ეს? და საერთო ჩვენ წერაკითხვის მწოდნეებს დიდი დანაშაული მიგვიძღვის. ეის წინაშე.
ხელის წინაშე? ეწერტილი წერტილის წინაშე. ესე იგი წინაშე, კაცო, ესე იგი რა მო. რატო გეც? რატომ გრასიმე და ბოდიში ბატონო სიმა და ახლა დაწერენ ზოგიერთი მკვლევარები ხანდახან უშველებელ ციკს. უამრავი მსჯელობით მოსაზრებებიან თვითონ. არა და უვარგის სრულიად კაც. და ახავდა ეკონომიას დიდ პატივს სცემთო. ესე იგი სამოკლებენ კაცო ეწერტილი იწერტილი ისწერენ. ესაა საქმე ბატონო სიმა. ესაა საქმე. შედალოცილა ეს ეკონომია ასე თუ გიყარს. ამ ესე იგი რასერჩი იყოს თავისთვის რატომ შეღავ ამას ისარჯობდა ეს კილონახევრიანი წიგნი საერთოდ არ დაგეწერა ხო მაცერი ხო მაცერი კი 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 არა არა დამნაშავეები ვართ ბოდიში დამნაშავეები ვართ კაცობრიობა და ცოტათი მაინც რომ გამოვისყიდოთ ეს დანაშაული ამიერიდან ასე უნდა დავწეროთ ეს ეს ჰო იგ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 ი ექვსი მონეთი ა ბატონო მე სადაა დავრე ხა ხა რა გიკეთე ბაგას ხომ მე დაგვადიჟე თქვენ ჩვენ ჯიბე მოიერა ჰა ეს იგიგიგიგი ვალო დენჯირი ვალო აბა დავიძრათ არა რასი ეს ა ხომ არ სწორი კი, კი, კი. ბატონო სიმა. ისე წესით ზანგებს თეთრი წამწამები უნდა გქონდეთ. სად მომიყვანა შალო? დამშვიდი ბატონო გრასიმე. კაი გამარჯობა შენ. კაი მარჯობა. გამარჯობათ. მთელი თეატრი აქ ხოლია შენ. კი, გასაწმენდათ მომიტანესა. ეულეთავზე. აბა, ახლა ამ პატივცემულის იდახშარალს ხო მოიყვან ჩვენ წესრიგში. რანაკერია ვარ. ინგლისური ტრიკოა. ა? ტრიკო ზოლი არ გვაქვს. აბა რა გაქვს? დამშვიდით ბატონო. რა და შალზოლი, კრებზოლი, დაკრონზოლი, ბუკლეზოლი, ტრიკოზოლი არ გაქვს? რას გაქვს? მოიცადენ. კაცო, ამდენი ზოლი ქონია და ეს მანამაინც ტრიკოზოლი არ. არ გვაქვს და რა? ქიმწმენდა ეს თუ? დამშვიდი ბატონო, ესე. აბა ხლა რა? რა ჯდებოდა ახლა იმ უწესო ადგილას და მე ურჩია თუ? სუ, მაგ არ გეხება თქვენ? მომისმინეთ ცოტა. ორ საათში თუ მომიწესრიგებ ამ დღეს გაჩუქებ. მან თუ მას გაჩუ. სიტყვა სიტყვა ისო. კი. ამ შეხვედრაში გამოსაცდელი გა? მაქს. შედი ახლა ეგერი კიდე გამეიცვა. მაშინ ხვალარა და ზეგ ნაშვადღევის თვის ვეცდები ძალია. ორ საათში მეთქი ადამიანო. ორ საათში პატივცემულო შეუძლებელია ყოვლა. რატო? სიმართლე გითხრა. თქვი. რა და მაგას არავით არის ზოლი და ბოლი არ უნდა. კი. ჯერ უნდა გეიწმინდო შეძლების დაგვარად. მერე უნდა ნოოში გეირეცხოს. გაშრეს. გაუთოვდეს ბოლოს. ხოდა ხვალ 11-ის ნახერამდე არ ეშველება არაფერი. იო, ნო.
საღამოს უნდა მომიტანონ ზესტაფონიდან. ქალაქი ასეთი. ზესტაფონო, ზესტაფონო ქშორდები. კარგით, კაცერთი, კარგით. გავწმეთ ამას მე. კოუდე კათკაც თავს გავსებ ახალ სულ შეგნატროდეს ხრუ, მუნჯი და ბრბა. კარგით რა შალვა კაცო, კარგით რა კაცო. ხომ იცი სადაც მუშაობდა? ბოდი სიხდი კაცო. ამოხდა ახლა მე ახალგაზრდა კაცო კარგი. ა? დედოფალო ზეინაბ. ჰერცი ხალათის სვიდრიანე. მე კაცო 4 წელს თეატრში მუშაობდი. თეატრში მუშაობდი შენე? არ ეტყობა კაცო. ხვალ 11 სახევარს ხომ არ გადაცილებ? შენ ხომ არ დაგავიწყდე? რა? ე? ე კაც, სიტყვა სიტყვა. ხომ გიცხარ? კარგად ზარდეო. კარგად იყავი, კარგად. კარგად იყავი ბატონო. აი, თქვენ ნამდვილი ქართველები იყოთ. მეტი არა ჩემი მტერი. ბატონო სიმა, რა იყო კაცო, რა ვნახეთ ეს კაცო? რა სურათი ვნახეთ, ა? კაცო, მაინც რა სულელური ფილმი იყო ეს, რა იყო კაცო? კარგი შალვა ერთი თუ იყავდა. როგორ კაცო, პატიოსნებაზე იყო, კეთილშობილებაზე, სიწმინდეზე. გაჩერდი ერთი კაცო. სიწმინდე გერა ის ტყილი იყო თავიდან მელონი. რა არ დაიჯერე მაინც? რა და ჯერ ერთი ის ქმარი ტყილად არეჭიანობდა, არა? როგორ თუ არა, ხომ გამოირკვა ბოლოს იქ ყველაფერი. რა ყველაფერი გასა? რა და ქალის უბიწოება. კაი, გაჩერდი ერთ თუ გაცხარ. როგორ თუ გაჩერდი კაცო? როგორ და ბატონო სიმა? ნამდვილად მოხდა იმაჩი რაღაც. რა რაღაც? რა? იციე შენ ძალიან კარგად. არაფერიც არ მომხდარა. ხომ გამოირკვა ბოლოს? კაცო, მე ყოველთვის ხვდები წვილის დანახვაზე მომხდარია იმათ შორის რაიმე თუ რა, კაცო, ხვდები და რა ხვდები? ეთყობა კოჭებში ეთყობა. კაცო, შენ უკეთიც ახლა სცენარისტებზე? გენაცალე, მე 4 თვეს გამნათებლად მუშაობდი, აბა? მაგ ფილმზე? თეატრში. კარგი ერთი კაცი. არა ხარ მართალი შავა არა. ხომ გაირკვა ბოლოს ზუსტად? კაცო, გითხარი ეკრანზე კი? აბა სხვა რა გინდა კაცო? კაცო, სცენარით გინდაც არაფერი მომხდარიყოს, მაინც მოხდებოდა იქ. სად იქ შალვა კაცო? ბატონო სიმა, ნუ გამაგიჟე ცხოვრებაში კაცო, ცხოვრება. რა იცი შალვა შენ? რაზე შეატყვე მაინც? კაცო, შევატყვე რა ვქნახლა ეთყობა კოჭებში. ბატონო სიმა, მაპატიება, მაპატი, კაი შენ ჭირიმი ახლა ხო დავთქვით მე და თქვენ რომ ფეხით მოგვევლა ეს ჭიათურის რაიონი ხო? არავითარ შემთხვევაში გეცე. ა? იძახით აქ რაღაც სისულელებს და ვერა. არა, კაი ახლა კაცო, სისულელებს რომ ვიძახთ, კამაჩი არ სამყვებოდი. ალბათ შენს გენიშნა რაღაც. კი. არა, აი მაგალითად, ახლა მე რო ვთქვა ასეთი რამ რომ დუშეთის ფლოტი უძლიერესია მსოფლიოში მეთქი. შემეკამათები თუ ძმახარ, შემეკამათებიო. კარგი მაგაზი, დუშეთის არა ესე ფასანაურის ახლა სულელი გონიო რაღაცა კაც. ბატონო გერასიმე წავიდეთ რა. არა ბატონო, არა, ის სულ სიმწვალის ბრალი იყო. სიმწვალის? ესე იგი სიმწვალემ შეგაცდინა? დიახ. ხო, მაშ ცუდია. ცუდი სიმწვალე არა? ძალიან ცუდი. ვერ ხედავ რა დღეში აღმოვშდი კაცო. სად უნდა ვყოფილიყავი და
აბა. ცუდია ესე იგი. ცუცი მთვალეზე ცუდი, არაფერია ქვეყნად. ერთი რამა უფრო ცუდი. ბატონო სიმა. რამაინც შალვა. რადა ცუდი სიფხიზლე. გლახა სიმთვრალეს კიდევ ეშველება რაღაც. ცუდი სიფხიზლე თქვი შენ. დავად შენ ჩემთან. დავად, დავად. ბატონო სიმა, მაქსიმალისტი ყოფილ ხართ თქვენ. ჭეშმარიტი ქართველის ერთი თვისება ნამდვილად ქონიათ. ხომ არ აკლია რა? კი. ა? რა მაინც? ერთი შემწვარი კარტოფილი ან ლობიო მოატანი. კარგი, რაღაც ამეებს ჯობს. არა, ვინც ხორცს არ გიახლება იმისთვის კი და მე მაგ შამპანურს კი არა და ღვინოს დავლენ. რატომ შალვა? არა, გამათამამებს ეს შამპანიური, თანაც მივეჩვევი და მე ვიღადამალევინო. კარგი. მოდი გეცე რა ღვინო გაქვს? ციცკაცი უნდა დარე ბატონო. ციცკა მომიტანი შენი ცირი. ციცკა. და ეს ა? შალვა. ბძანეთ ბატონო? მოდი. მოდი გაუმარჯოს. კი ბატონო. ყველაფერ კარგს. რაც ქვეყანაზე დაрис. გაუმარჯოს. კი მაგრამ ბატონო სიმა ასეთ სადღე გრძელოს და ამოდენა სადღე გრძელოს ერთი ჭიქით სხვა ამკად. ორი იყოს. აი ეს მესმისი ცოცხლეთ. იცოცხლეთ. ერთი განაცხადება მორდანე. და გილოცეთ. მადლობთ ბატონო. გაგიმარჯოთ ბატონებო. იცოცხლეთ. იბედნიერეთ. იცოცხლეთ. დიდი მადლობა ბატონო. ასე მტერი დაგიცალა. ო. ჩემო იმანო ტიტიკო ბატონო. ჩემო ტიტიკო. დიახ. თქვენ ხომ არ დაგავიწყდათ ის რაც გთხოვე? აბტუჩი. აბა. Thank you.
ძველი ამბობს არ გავაკარო მინდა ყველა სუყვარდე მინდა ყველა მიყვარდეს დღეს თუ არ შემიყვარე იცოდე ხვალი ნანე ნანა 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 სიმა ბატონო. ა. ხინკალი თუ გიპარშენ. როგორ არა კაც? ოღონდ გააჩნია გაკეთებულს. არიცი არის კაც მე პირადად ხინკალმა ერთ აღმოჩენამდე მიმიყვანა. აღმოჩენამდე? რა ნიუტონის კანონია? არა. შავა. კუჭის კანონი ეს, გადას. არა, ახლა ვიაგიხსნი აგერხარ შენ და აგერვარ მე. მიდი. ხინკალი გრასიმე რაც უფრო ხშია სანატრელია უფრო ხოდა შეხვალთ სახინკლეში რამდენიმე ჯელი დგახარ იქში მაგრამ ჯერ სხვებს გამონგა ნერწყვი გეძალება და შენატრიმად მოაღწევს ბოლოს როგორც იქნება შენი რიგი და მოგაწვდის მაგრამ რას მოგაწვდის მე ხინკლე იგი ოღ ცხელს აორთქლებულს ჯადოს ნურ ლანგარს სულ ციმციმ მოგაქვს და მრგვალ მაგიდას წრა შემოარტყამ ფეხზე დამდგარნი მე თქვენში ყველაზე უფრო დადებითი პიროვნება მეზობლებიდან შავ წიწაკას ინათხოვებს და მოაყრის მაგრამ რას მოაყრის ოჰო მწბავეს მადიანს ველს მთლადად ხოლმე კარგი ხარ კარგი ხარ რატკინა ცხელია კაცო ცხელია მე შეკაცო აიღებ თხილად შეუბერე სული კარგად დაკვირვებით გესმის შიგ ცენტრში რომ მოარტყა უბერე და მე თხილად მოკბიჩე პატარასეთ ახლა იქ ჩაბერე ოხში ვარ ოხ ზე ცხირ პირზე გელამუნება და შეიწოვე მე ეს გულბოყ დამთუთკავიცვენი რაცნარია და მე რო აგრილდება პატარაზე ეხე ეხლავე და იფიქრე გუნებაში ნეტარები და ის გონკეთე და მე მორიგი ჭიპის იმაში ურნაში ჩასაგდება დახრა რომ გაგიჭირდება ე მაშინ ამოიხნეშებ და გაიფიქრებ გუნებაში იქნება მე ხო არა შავა აგერ იქითაც დასწი აგერ გვერდითა გვერდით მოგიდე ხელი კაცო მოგიდე ნუკცხანია მოგიდე ხელი ა რა ცხარია და აყოლე მე კაფალუდი ხელს ვერ ჩაგირეც კოხტალამაზა თუ რა ახლა აკეთა შეხედე როგორ გიყურებს როგორ გეყვეწება ნუ ეთყი გვარს გაფიცებ ყველაფერს მოკიდე ხელი კარგი ხარ შავა ბატონო სიმა სონთქვა გიჭირს არა რა ბანა სირბილით ხომ არ დაღლ
კანონს ბოლოს მაინც აღმოაჩენ, ბატონო სიმა. რომელს? რომ დანაყრდები კი არა უკაცრავად პასუხია, ვცლად რომ გაძღები. რომ დაუძლურდები, მოფომფლოვდები, თვალზე რული ჩამოგაწვება. გულებაში ბუნდოვნად იგრძნობ რომ ისევის ბითური ხარ, რაც მანამდე იყავი ხინკლის ჭამამდე. კუჭის კანონი ეს? კანდი რა შალერტი, კანდი რა გაცშა. ა? ა? არა არა მალო არა ბატონო სიმა უიმე ბატონო სიმა ერთი თხოვნა მაქვს თქვენ თანამ გამაწმილებთ გაფიცეთ ყველაფერს მითხარ შავო არა ვითამ ერთი აზრი მომივიდა ახლა და თუ კი გიკადრებთ რატომ არ გიკადრებს კაცო? რა თუ ნორმის ფარგლებს არ ცილდება რა ადამიანები არა ვარ კაცო, შენცა და მეგები ხო თუ ნორმის ფარგლებს არ ცილდება. ახლა ბატონო სიმა რა აიცი? ხამე მაინც აქა გვაქვს გასათები და სასტუმროში ოთახის ძებნას კაცო. აგერ 1 საათი სავალია სულ ავტობუსით ბიცოლა ცხოვრობს ერთი მკვიდრი ჩემი. სულ მეხვეწება წერილობიდე ბიჭო, ამოდი შალო ამხარაგებით ერთი გაგვახარე რა იქნება. არა, გითხრა მშობლიურ კბილა დაგვიხდება ქართულად. ხოიც ახლა ბევრით კი ვერაფრით გაგაკვირვებ, მაგრამ მისმინე სიმინდით გაზრდილ ქათამს დაგიკლავ. ბატონო სიმა, ჭინტი ყველი და პრასი იქნება ქოთმის ლობიო კეცის ჭადი. ნამდვილ ლი ღვინო ქვევრიდან მცირეს ვირთება თამოვაკლიკებული წავიდეთ რა წავიდეთ რა არ მინდა ბატონო არავის არ შემთხვევაში კაცო რატომ ბატონო როგორ რატომ როგორ და დაიწყება მე რა იქ დედმამის შვილების სადღეგრძელო და გასაგებია რა უჭირს მე რა ჰა წავიდეთ რა კაცო არა კაცო არა მორჩა არა დაგდეთ პატივი რა იქ არა კაცო მორჩა კარგი ბა მაშინ ერთი თხოვნა მაქვს მოდი აქ შევსვათ ამ დედმამის შვილების სადღეგრძელო. მე მაქვს სადღეგრძელოს დავლე არა. მოიცა, მოიცა. გამიშ. არა, დაჯექირა გითხრა. არა, არ მინდა. დაჯექირა. მე შევსვამ ბატონო და თქვენ მისმინეთ მარტო. კი ბატონო. ჰა? დალია კაც. მე, აი. არა, ეს ხას მაინც, ეს ხას დავისთვის ისე. ბატონო სიმა. ჩვენ სამნიც მანი ვარ. კაჟერაძენი. ეგ ხო ვიცი კაცო. ხა, და ერთი დაც გაგვაჩნია. ერთი და. ბიძაშვილი გვყავს კიდევ ერთი მიხეილი, დედას მხრიდან და დედაჩემი კი სანაძის ქალია, მაგრამ დედმამიშვილებში არ გამოგვერჩევა ახლა ის. ო, ბიძაშვილი ჩვენ. ახლა ამ ეს სამი ძმანი კეჟერაძენი და ბიძაშვილი ჩვენი ეს მიხეილი სულ სხვადასხვა გზით წავედით ცხოვრებაში ხო იცხდება ასე კაცო აი მაგალითად ეს მიხეილ სანაძე დირიჟორად წავიდა ესე იგი მუსიკის გზით მუსიკას გახვა გრიშა ჩემი ღვიძლი ძმა წავიდა ჩემო ბატონო ადამიანთა შორის უკეთესი და კეთილი ურთიერთობის დამყარების გზით მეორე ღვიძლი ძმა ჩემი ვასიკო წავიდა ლიტერატურის სიყვარულის გზით. ხომ იცი ახლა ის კაცია, რომელსაც ლიტერატურა ძლიერ უყვარს, ხო? თქვენ თქვენ საიდღა წახვედით, შალვა? მე ბატონო სიმა ყველაზე რთულ გზას დავატექი. მე წავედი სოფელ ხეტიალის გზით. რატომ? შალიკო? ერთი რამის სიყვარულით დაფარვა რომ ჭირდება. რა არის ასეთი ეს? რა არის და მე რეგეთყვი სხვადასხვა რეცეპტის. როდის კაცო ლიეპაში წამომყვებით? ლიეპაში კი რაღაც ბიცოლა ჩემთან ვერ წასულა ახლა. სამადაო, ჩანჩალო, მოხველში. არა, ბატონო სიმა, მასე კი არ არის. თამადაო, ჩანჩალო, გვასვი ღვინოც კაცკარაო. მოხველში, მასე ვიღრა. არა, ბატონო სიმა, ბატონო სიმა. მაშ,
გაუმარჯოს ამ ძმებს, კეჟერაძეებს და მიხეილს ჩემსას. თქვენ რომ არაკავთ ვიცი მე. საიდან იცი კაცო? არა, იქ არ მითხარით კიბეებზე კაცო. რომელ კიბეებზე? თბილისის ვაგზლის კაცო. დედმა მის შვილებს გაუმარჯოს. არა, მოიცა, მიხეილიც მიდღეგრძელი, იგი დედმა მის შვილია ჩვენი, გაფიცებ ყველაფერს სანაცვლოდ. გაუმარჯოს. ლიტერატურის წერალს. არა, არა, კაცო. დირიჟორია ეს. ის ლიტერატორი ვასიკოა. გაუმარჯოს. ყველა დირიჟორს. თავისი ჯოხით. იცოცხლე. აჰა. ბატონო სიმა, მაშ მივდივართ რა. მივდივართ. მივდივართ, მაგრამ ჩემო აი, იმანო, შალიკო, შალვა გასა. შალვა? ჩემო შალიკო. ხო, ხო. ესერი ბიცოლა. რომ არ დაგიხდეს შალვა? აი. აგერ მაგასახები? ა? აი. ვასწავედით რა. არადით, მაგე. აი. მაგრამ. აი. გითხრა, გითხრა. რაინა? ზემო იმერეც. ხო. ნამდვილი მერეც საქართველოს მნახავთ. ძალიან სკა. წავიდეთ. წავიდეთ. ლუკმა გავარდეს. ჩამში ჩავარდეს. რავქნა მიყვარს ეს ხალხური პოეზია. შიდიგურიტი მოხველში. არა, ვასია რა გასა. შიდიგურიტი მოფრინავდა კაცო. მოფრინავდა მოხველში. მეშოშია მეგონა. წავიდეთ ბატონო სიმა. წავიდეთ. როგორ ბძანეთ ლუკმა გავარდესო? ლუკმა გავარდეს, ჯამში ჩავარდეს. ჩიტიგურიტი, ჩიტიგურიტი. ჩიტიგურიტი ოპერალა აკურანია. თუნია, ხედა, რა შეიძლება ამ ხალხს, რა. მეგობრებო, ტუში! დავლეთ ციცო. გეკო ფახლა. უკანას თქვა გაგიმარჯოს, წირი მეთქი. ესეც ასე. აჰ, ეს ერთზე რახავშე. მაინც შემაცდინე, ხო? რატო კაცო? დედმამიშვილების ადრე გძელო და მოიყვანე ხეში.
ჰა? შორსაა კიდევ? შორს. თვარ გეტყინებ ახლა. ბატონო სიმართლე. სიმართლეს გეტყვი მე. სიმართლეს გეც. რა სიმართლეს და მე ამ სოფელში არავითარი ბიცოლა არ ამყავს. როგორ თუ გასულ? Ну, ხალხნა არ ამყავს და თავზე მოძალა არაა. არაერთ კაცი. ბიცოლა ხომ? როგორ თუ არ ყავს კაცო? გადიხედე. რაშია საქმე ბოლოს და ბოლოს კაცო? რას მეპატიჟებოდი აქ? შენ გაჩვენებს ეს. სადაა ტელეფონი? აგერა ჭალაში მესამე ხეზე კიდია. მოიცა, მოიცა. ის გასაღები რომ აჩვენე? აა. აუ ბიცოლა. შენ იმანო შალვა. ო შალვა, შალვა. ყავს შენ აქ ბიცოლა, ყავს. სიმა ბატონო, ის გასაღები ჩემი ღვიძლი ძმის ვასიკოს ფოტო ატელიისა. თბილისში გამღამობით ხანდახან იგიძინავს ხოლმე. ყარაულივით ისე უხალფასო თქო. ვინ ვასიკო რაღაც? რა ფოტო ატელიე? კაცო, აღარ გახსოვს დედმამიშვილების ადგილზე რა დალი. ამიხსენი აქ რატომ წამომიყვა? არ გეწყინება გითხრა? თქვი ბატონო, თქვი. გერასიმე. კარგი ადამიანი ხარ შეიძლება შენ. მაგრამ უნდა გაგა ადამიანურო. გამა ადამიანურო? დიახ. რა მჭირს კაცო ასეთი? რა მჭირს და არის ეს? შენ საქციელში. საერთო ვაგზალში იქაც აქაც ყველგან სამშობლო დაიწყებული კაცი იყოს მე. ვერ გავიგებ რა დაიწყებული? გაიგე ძალიან კოხტაცი რა. დავანებოთა. რაზე შემატყვე მაინც? შეგეტყო კოჭებში. მე ისე ქედმაღლურად და ამაყად გავუშვი ის მძღოლი უკან. როგორ მაინც ერთ საინტერესოა? როგორ და ეს სუფთად გაპარსული ნიკაპი მკვეთრად რომ აიქნია მცირე. ეს და ახლა შენ მე უნდა გამა ადამიანურო არა? დიახ, დიახ, უნდა გაგა ადამიანურო. საინტერესოა როგორ? როგორ და აკ ზემო იმერეთში ხომ ამოგიყვანე მიპასუხე მითხარი? კი, კი, როგორ არა. ხომ გაგაბანინე ტანი ამ საქართველოს წყლით? კარგით რა შალვა, კარგით გეყოფათ ერთი. საქართველოს წყალში არ ვარ სულ? სად? დაკარგულო, სად? სააბაზანოში, სა. აი, არა, ეს სხვა. რატომ აინც? კაცო სხვა და იძახი ახლა რატომ? ჯო. ახლა რაღაც მიდიდა. ახლა სიმა ბატონო. ერთი ღამე უნდა გაგათევიო აი აქ. ზემო იმერეთის სისხლის და მერე წადი სადაც გინოდეს. გამაგებინე რატომ? რატომ? გასაადამიანურებლად ტკბილო, გასაადამიანურებლად. ჯო, შეხედე. გერასიმე შეხედე როგორ ღამდება კაცო, იხილე საოცრება იქ. იცოცხლე კაია, კარგი ეს, ლიეპა და კარცლია, მაგრამ სამშობლოც უნდა გიყვარდეს და რომ გიყვარდეს, უნდა იცნობდე გერასიმე. ახლა ეგერ გახედე იქით, რა ხაზებია, რა სირბილე, კაცო. ანდა იქი ჩრდილებს შეხედე ახლა კაცო. რა სიმწვანია, რა საოცარი. ოი. გერასიმე, მომისმინე. აქ დედამიწა არა აბა. რა უკეთა კონდა აქ რომ წამომიყვანე? რა უთლებაც მასწავლებლობას უნდა ის? მასწავლებელი ხარ შენ ჩემი შალვა? დიახ, დიახ. და მე შეგირდი? არა. აბა რა ვარ შალიკო რა? გერასიმე,
გეწინოს და ბიტური ხარშა. კარგით რაც ვიყვარდი ერთი, კარგით. იჯო, რაშაც შერები ხარ ამ მიწას. იყურე ირგვლივ და არ წააგე. რას მოგიწყენია, რომ მოგიწყენია, გერასიმა? რასა, რომ მოგიწყენია, შეკაი კაცო. ეგ არაფერი. ნამდვილად ვიცი 2-3 საუკუნის შემდეგ. შესაძლოა მართლაც და სულ ერთი იყოს მიამ სოფელში ბიცოლა მყავდა თუ არ მყავდა. აბა გერასიმე გამომეტყველებაზე გეტყობა. ახლაც კი ბნელში რაღაც წარმატებისთვის რომ მიგიღწევია შენი გაგება. მაგრამ მორდენლები ავიღოთ თუნდაც. გერასიმე თავს რომ დაადებს და რომ გაიქცევა გრძელმაძინზე 700 კაცი და საბოლოს წორის ბოლოს პირველი რომ მიიჭრება ვინმე აღფრთოვანებულები ვარ ჩვენ შემკული ადამიანები აქ კაცო 700 კაცი მაინც და მაინც როგორ გამოიმარჯვო. მაგრამ სხვანაირად თუ მიუდგებით საკითხს თქვათ გავიფიქროთ ვინმე ერთი რომელიღაც პირველი მაინც უნდა ყოფილიყო აუცილებლად და ყოველ მიზეზ გარეშე იმ ზღვა ხალხში машину про убрало могу чего-нибудь из гамарки. А? Арасе, краси. А там цире сазоми ту миудгебит. Адамянисатвис адгилис миничеба ара азнели. Повели адамяни тависзе уарес шопс. Холо укетестан шедаребит уаресия цқали ар гау амас, маграм. Диди сазоми ту миудгебит. Залиан знели амис гаинжагерас. Залиан რადგან ადამიანები მეტად სხვადასხვანაირები არიან თითოეული ადამიანიც კი მრავალფეროვანია მაგრამ დაახლოებით მაინც ერთნი ვართ ყველა რადგან ადამიანი არა მარტო ადამიანი მარტოა მარტო მარტო კაუნდა დაიბადე. მარტო კაუნდა დაადგე ცხოვრების გზას. სი. გილოცავენ. და ზურგს უკან გვანძღავენ. ისი გიცინიან. ანდროს შურთ. მარტო კაუნდა მოგდე ბოლოს. ამასი. და 39 და 6 რომ გაქვს ლოგინზე მისავათებულს მარტო ხარ აბარა ხარ გაქვს მარტო მოდი გერასიმე ამ ექიმებს მომვლელებს და სხვა წვილმანებს თავი დავანებო ჩვენ ეს მითხარი რა იცი რომ მარტო ხარ შენ რაცოდნა უნდა ამას ასე არის ეს არა მხოლოდ შენ ფიქრობ ასე და გეჩვენება რომ მართალი ხარ მხოლოდ მე კი არა ყველა ჭკუათ მყოფელი ასე ფიქრობს სხვადასხვა ქვეყნის ფილოსოფოსებსაც გამოუთქვამთ ასეთი აზრი. რა, რომ ადამიანი მარტოა? დიახ. და ბევრნი ხართ ასეთი აზრის. დიახ, დიახ. აი თუნდაც ამიტომ არა ხარ მარტო. რა კი ბევრნი ხარ ასეთი აზრის. კარგიც რა შალვა, კარგიც. დიახ. რა არ გეძინება აგერასი? რა თამ არ გეძინება? რა თამ აძინა? რა მინდოდა აქ? აგერასი მე აგერ რუკზაკს გათხოვე ბეჭით მიეყრდენ. არ მინდა. რატომ წამომიყვა? აი
ერთი რამის სიყვარული. რის სიყვარულით, კაცო? დაფარვა რომ სჭირდება. რატომ სჭირდება? უხერხულია გამჟღავნება. იმდენად ნაღდია. გულში სათუთად უნდა ატარო. რა ასეთი? საქართველო. ჩემო. საქართველო. დამე თუ დღემდე ეს მეჭიდები. შანს ჩემი ზეცის კურთხევა მიცავს. ორი შანთან რომ მოწიწებ. ისევენ თხვიოშენს წმინდამ. აბა, ადიქე ხალადი, ადიქე წამოდი. წამოდი გაო. სადლა წამოვიდე, კაცო? წამოდი აგერ, მივიდეთ იქს. მე იმ სახლთან და შევძახოთ ერთ რომ ახიარათ. ჩვენებურად შევძახოთ. რა უნდა შევძახოთ, კაცო? რა უნდა შევძახოთ, კაცო? რა უნდა შევძახოთ და მაწმინდელო თქვა შევძახოთ, კაცო? ადი, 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 შალვა. ა ყარს შენაკ მიცოლა ხო? შალვა, ყარს მიცოლა, შალვა. კარგი მიცოლა. კარგი გავიგებთ ადგილზე ყველა ხალხს. მოგედი ამ შემოდას ხალი, წამოდი. წამოდი. Шалва. Кал. Майнджело. Майнджело. Бичола. Су, су. Майнджело. რომელი ხარ? ერთი წუთით გნახეთ თუ შეიძლება. კაცო, მოიჭერ. ხომშვიდობა, ჩომატონო. მშვიდობა ყოველთა. აი გამარჯობა თქვენი. გამარჯობა. მომცან ჩომატონო. იცი შეიძლება? გამარჯობა. გამარჯობა ჩომატონო. გამარჯობა. გამარჯობა ჩომატონო. აგერ მე და ჩემ მეგობარ ჩემ ბატონო გზავნებდამ ბნელში და ერთი ღამე თუ შეგვიკედლებთ ახლა ასე უცხო. უშ, თქვენ აგაშენათ ღმერთმა. თუ შეგვიკედლებთო, ლასაკადრისია ჩომბატონო. მომძადით ახეთ ბატონო. ძაღლი ბატონო. ძაღლი პატიოსან კაც არ შეკვეს ჩომბატონო. მომძადით ახეთ ბატონო. ახეთ მომძადით ჩომბატონო. ხომ შვიდობა. ღმერთმა შვიდობა ნუ მოგიშალოთ. აგერ დამზანდით და ახალე იქნება ყველაფერი. ქალი შვილი გამეთხოვდა ნავარძეთში. ნავარძეთში. სოლიც მასთან არის და ახლა მარტო ხელა კაცის პიროვაზე. რასაც კი შევძლებ, ნუ დამძრახავ ჩომატარო. თქვენი ჭირი მე მომდნენ შეწუხდები. თქვენ ერთი ეს მიბძანეთ, როგორი ამინდები იყო აქეთ. თქვენი სახელი ვაჩუქებდა. აგერ ჩემ მეგობარს გერასიმე ქვია. გერასიმე. სასიამოვნო ჩომბატონო. მე შალვას მიხმობენ. ო, დიდად სასიამოვნო. მე სევერიანი მქვია ჩომბატონო. რა კარგი სახელია. აი, შეიძლება სევერიანესაც მეძახიან შიგადაში. კი, ხდება, ხდება მართლა. ამინდებს საკეთ არაუშავდა ჩომბატონო. მაგრამ დიდი ბოდიში კითხვისათვის და სად ბძანებულ ხართ ახლა? აგე, რაჭიდან გადმოვედით? ამ ჩემ მეგობარმა აიჩევა და ამ ხამებლერში. აბა, ხო თქვენ გქონიათ ბატონო ვეფხვის გული. ვეფხვი არა ის. დამზანდით ჩო ბატონო. მადლობა ჩენი ჯიგი. არ მოიწყინ. არა, ხო და ახლა ექნება ყველაფერი. მეზობლის ქალს დავიხმარ და ყველაფერი მზად იქნება ჩო ბატონო. როგორ გაწუხებ ხო როგორ. და საკადრისია ჩო ბატონო. ბოდიში ჩომატონო, ბოდიში. გერასიმე, მითხარი ახლა.
ასე დრო შენთან რომ მოსულიყო ვინმე კაბინეტში მიიღებდი? მიიღებდი? ასე დროს კაბინეტში მე რა მინდა? ამაშია საქ. ა? საერთოდ უნდა მოგახსენო სიმა ბატონო რომ ჩვენ ქართველებს ექვსი რამა გვაქვს კარგი. ხალხური პოეზია, ხალხური სიმღერები. Tim param pam dilar salash vadidar tim param pam jisas khiti pere para como ikhvi dobunavam same same jisotev გერასიმე, რასაა რა შენ კაცო? ნუ მომჭერი თავი. რა ზეჯდები კაცო? გამაგი ჟებზე. ახლა ამას რა ეგონა იცი? ჯო დათვერი მონია ბატონო. არა მაგერაფერი, მაგ ჩენი ბრალია კაცო. შო ამისას გაგაგვიძეთ ეს ნაშრომ ნაჯაფი კაცი და რა იქნება? მე კარაფერი შალვა ბატონო, გეხედე ამას წინა და მესმის კრიახი, მარა რამესმის. ახლა ეს დრო თუ იქნება და სწორედ ამ დაკი ხელად მელა იქნება ახლა ეს. მელა ძალიან მეურია ჩვენში. ცალი ხელით ჯოხი მოიმარჯვე. ცალი ხელით ფანარი პოლონურია. პოლონურია. შევედი ფთხილად საქათმეში. დავანათე ფათერ. ჰ. დასხედა. ჰ. მაჩვი. არა. მაჩვი. გულია მაგ. ერთი ქათმისთვის უკვე მოესწრო ყელის გამოჭმა და გაქცევა უნდა. მელა იქნებოდა ეს. რა მაჩვი? გაჩერდი კაცო, ჭამე მაგ შენ ჭამე რასაც ჭამე. ჰა? არა მე რატომ გითხარი ახლა ეს? მაჩვი და ქათმის ჭამელი მე არ გამიგია ჯერ. მეც ეს არ მიგვის პატიჩებულო, ვითომ მელა არ გვეყოფოდა. გადაგوارებასა ეს ბუნება თუ რაშია საფე ვერ გამიგია სწორედ. არა ეს მართლაც რომ ვერ მოგხსნია თქვენ კარგი საქმე. დაბა? ვოდით ჩვენს შობლებს გავუმარჯოს. თქვენი წირიმე, თქვენი ცოცხლები. ვისაც ცოცხლები ყავთ, ჯანმრთელად გიყოფოთ. ვისაც არა და არა. აა, შობლებს გავუმარჯოს. ეს ა აბა ერთი მე ახლა პატარას აუძინებ ისევ და ავტობუსი გასვამდე კიდე 2 საათი მაინც არ სვამდა თუ ზმახარ გამაღვიძე 7 სანხევარს გერასიმე გერასიმე არა ახლა მაგ ზრდილობა როგორ გიკადრება კაცო მაგას ახლა ეს კაციც მშვენი ვრად გამოიძინებდა ასე უდროო დროს ვარ მოუდგომოდით აქ რა საქციელი ეს დაჭეკია კაცო დაჭეკია მოდით ჩვენს ადათ წესებს გავუმარჯოს. ძველი დროიდან მოყოლებული და ჩვენი კუთხის ისტორიასაც გავუმარჯოს. კი ბატონო. ლავაკი, კეთილ შალვა ბატონო. დიახ. აგერა ქვემოთ დინარის პირას ღვიმია ერთი ხერგულას ეძახით. ველური ადამიანი ნაცხოვრება ადრე და გეოლოგები ჩამოვიდნენ გათხრები ჰქონდა. გეოლოგები არა, არქეოლოგები ყოფილან. ხო, კაი, ახლა ხო, არქეოლოგები თუ გეოლოგები არა, მაგას. სწორი ბრძანება, ბატონო, ერთი სიტყვით თხრიდნენ იმ გამოქვაბულში და ხნიერი ქალი ყავდათ ერთი უფროსად და
იმ ქალმა გაგვაოცა სწორედ. ხო, მთელი სოფელი. ჯო ადამიანს რომ ასე ყვარებოდა თავისი საქმე არ გამიგია. ყოველ ნაპონ კაშს დასციცინებდა. თილდა საღამომდე ფეხზე იდგა რამ შრომელი და ცვირფასი ადამიანი თანაც. ერთი ჩვენი თანასოფლელი ქალი ესტუმრა თბილისში. მშვენიერი კაათყოფილა მოწყობილი. ცვირფასი ოჯახი, ჩამობატონო საკუთარი მანქანა, მაგრამ ვის ახსოვს ეს? სულ ჩვენ სოფელში მოუწევდა გული და ამ აღმართში ერთშია სიარული და ხერგულას ტყეში ტრიალი. ამაშიას. როგორც კი ცოტა დროს მოიხელთებდა შალვა ბატონო და გვიხსნიდა ჩვენს ისტორიას. და თუ მანამდე ახლა ჩუმჩუმად გვეცინებოდა ამ ხნის ქალმასე კაჟის მოსავოჭად როგორ მოიცალა, მერე თანდათან შეგვაყვარა ჩვენ თავისი საქმე და მერე მიხვდით. ჩვენი საქმეც კი ყოფილა ეს ისტორია და სიყვარული, რომ ცხოვრობდნენ აქ და თავიდან რომ გული დაუდვია ადამიან საქაურობაზე. მოდით ამ ძვირფას ისტორიასთან ერთად იმ ქალსაც გაუმარჯოს. ქალბატონ ნინოს. დავატოთერა მინადორა ველზე. ეს რამადენი პირებია. ახაჩოსა სიდიდნითა. აღამატავ შვენები. კატილინა, ვანა და ჩვენ ღიარ შეიძლება რამ გაიშოს და ისე და ჩვენ სულ ახურებს რაღაც იცოდა. კატილინა, შეძლებული ოჯახიდან იყო, მაგრამ დიდად გაფუჭებული. იმ დროინდელ ძველ რომში სახელი ჰქონდა გავარდნილი, როგორც ყველაფერზე ხელის მომწერ. დიდი სასიამოვნო მათ შემოვანო. ყოველთვის გასიგებ. რა ეგეთა? გალსტუხი გაიგე ახლა რა მაგით. ისა რა გითხრა გერესი, მომდი გავიდეთ გათენებას უყუროთ და რაგაცენებას არავით არ შემთხვევაში. დინა, წუმოყოლილო, დინა, დარი გასწიგე ეგეთა. კატილინა, აღვილახსნილ ცხოვრებას ეწეოდა და თავის გარშემო შემოიკრიფა სწორედ ასეთივე აღვილახსნილი ამხანაგები, აი როგორიც თვითონ იყო. კაცო, წამოდი, ნახოთ გათენება, ნახოთ. რადიოთი, სულ მუსიკებს უსმენ და ახლა თვითონაც ისოდა ცალი ხელი და პრობიენინოს. ახლა მოვისმინეთ იმ დროინდელ ძველ რომში ძალიან ცუდ აღვირახსნილ ცხოვრებას ეწეოდნენ. ხანდახან მამაკაცი ქალის მაგირობას ნებაყოფლობით ასრულებდა. რა? რომში ხაჯაბურს კაცი აცხობდა? ჩემ სამწუხაროდ. გერასიმე, გერასიმე, შერობი წოდი აქ. ზემო იმერეთში როგორ თენდება ცხონდები კაცი? მე ღმერთი არ მწამს. ეხლა კატილინა მთელი სენატის ამოჟლეტას აპირებდა, მაგრამ არც ციცერონი იყო კაცო, დაყლაპია. ერთხელ კამპანიაში ძალიან რა დაწერა და ორი ხელსაც ქედო უკრა. ჯო ამიტომ ამოგიყვანი აქ დახლა საქმეზე რომ მიდგა უარსმეურები, გერასიმე უარსმეურები. პინტუს კურიუს რომ არ წამოეყანტალებინა შეთქმულების ამბავი ქალთან, ნუ არ ყოფილსაც იქნებოდა ამ სენატის საქმე. არ მოდი ხარ აბა გერასიმე. დახლა, ახლა სამგებელი შენ ზარი კი. არა, არსადეს არ მოვდივარ. ადრია ჯარ. კატილინა, ბიჭო, რაგინა? რაგინა ბაქ არასვა მაღარჭამ. წამო გავიდეთ ბუნებაში კაცო, რა იქნება? არა, სივა იქ.
კატილინამ გადაიცად სუბ დიდი ბოდიში თქვენთან აბა ახლა მე ერთი სადღე გრძელო მაქვს და ბოლომდე უნდა დავცალოთ ყველა გიჩვენ ბატონო დალევთ თქვენს გერასიმე მხოლოდ ერთს ერთად ერთს ჩვენი გავარდეს დავლევ აბა მაშ ამი ჩვენ დედმამიშვილებს გაუმარჯოთ. ჩემოდან. რა მოგივიდა ახლა? რა მოიცა? გერასიმე, სამეხა. უი, შენ ტირიმე, მაბადი, დიდ ბოდიშს ხდი ახლა ამის მარტო გაშვება არ შეიძლება. ერთ წუთს მაბადი, ბოდიშს. გაწყენია რა? რა ზოგიერთი მაჩვით იქცევი თქვენ? გერასიმეს დეკ მასტია თავი ზევით. სანამ ლაპარაკს დავამთავრებ, ფეხი არ მოიცვალო, თორემ ცუდად იქნება შენი საქმე იცოდე. გერასიმე, ჩემი და შენი წინაპრები ამ მიწისთვის მუდამ იბრძოდნენ. და თუ არ რაიმე ღირებული ვინ სულელს მოეპრიანებოდა ერთთავად მოღერებული ხმლის ქვეშ ყოფნა. თუ მიხვდი რაიმეს, გერასიმე, რა სისხლის ღვრას გადარჩენილან რამდენ ბრძოლაში, შენ ყოფილ ისტორიკოს ჩამოგითვალო შემოსევები. და იმ უშვალო წინაპართაგან ერთი მაინც რომ დაღუპულიყო, ერთი იმ უთვალავ აურაცხელ ხიფათში, ნამდვილად არ იქნებოდი ახლა აქ ამ მიწაზე ამჟამად მშვენიერი ფეხსაცმელებით რომ დგახარ. გაიგე რა მე, გერასიმე, არა სულაც არ გახსოვ შენ ისინი. სულ რომ არაფერი ამ საოცარ კუთხეში თვალნათლივი სილამაზეც ვერ დაინახე. აქ ამ მიწაზე, რომელსაც ეგზემასავით არ მოსდებია ჯერაც ასფალტი და გაბიჯებინე ფეხი უმადურო, ვერაფერს მიხვდი. ნამდვილი გლეხი გაგაცანი, ამ გლეხით გიდგას პირში სული, მაგრამ აი რა მაყად შეიფერე ყველაფერი, რითაც კანს გაწყვეტილი ნაშრომ ნაჯაფი შუაღამით გაღვიძებული გაგვიმასპინს. როგორ გონი ახლა ემართა იმას შენი რაიმე? და არც ისიცი რომ სამშობლო მარტო მინდორველი და მთები არა, სამშობლო ადამიანიცა. ახლა სუფრასთანაც როგორ იქცეოდი? შენ რომ სამშობლოს შეცნობა გდომოდა, მჭადზე პრას შემოახვევდი და ლობიოში ჩააწოდდი, მაგრამ არა, მელასავით სხვის გაზრდილ ქათამს არ ხეინათ მიადეგ. არა, არაფერი ამაში სუდი, მადლობა მაინც გეთქვა, მაგრამ არა, კუთვნილი ვით მიიღე, თითქოს დაამადლე კიდეც შენი სტუმრობა. და შენ ვისი წინაპარიც დიდგორისა და კრწანისის ბრძოლებში იქ ჭრილობებში მარილებს იყრიდა, კატილინაზე გვაწდიდი ბრტყელ ცნობებს, შედირცხვა ნამუსი.
კასიმე. წვიმისას ქუჩაში მანქანიდან თუ გადმოგიხედავს, შეამჩნევდი რომ ზოგიერთ გამვლელს შარულის ცალი ტოტი მთლად დაწინწყლული აქვს ტალახით. მეორე კი სუფთა იმ დასვრილს, სუფთა ტოტიანი ფეხის ტყორცნის ტალახს. მე და შენც ასე ვარ, გერასიმე. მე თუ რაიმე ხინჯი მემჩნევა, შენგანა ეს. და თავთან გამოიყურები ასე კოხტა, ასე ლამაზა ჩემი და იმ გლეხის წყალობა. გერასიმე, გერასიმე, ბიჭო, ჩვენ ადამიანები მრავალ ფეხ არსება ვართ, სხვადასხვა წესით მოარული და არა ვართ, როგორც ეს შენ გონია, მარტო, რადგანაც დიდი სიტყვა ერიქ ქვია. და მე, ვისაც მუდამ მახსოვს ეს შენ სამშობლო დავიწყებული, მხოლოდ პირადი კეთილდღეობით გატაცებულ აღტაცებული წამოგიყვანი აქ, რომ ჩემთვის დროებით მაინც აგეწყო ფეხი, ამ წმინდა წყალშიც გაგაბანინებ ტანი, გაყოყოჩებულს იქნებ ყინული შემოქცლო და მაგრამ ნუ რას უკაცრა, მაინც ვერ შეგაგნებინე, ვერ გაგრძნობინე ვერა ის სითბო, რითაც ვცხოვრობ და რითაც ვსუნთქავ. შენი აზრით მაინც ჩემზე ამაღლებული და გაპრანჭული დარჩი. მაგრამ იცოდე, გერასიმე, უსამშობლოდ კაცი არა ხარ. გერასიმე, უკანასკნელ არჩევანს გთავაზობ ახლა მე შენ. აღერ გახედე, ავტობუსი მოემართება. თუ გინდა მოაჯექი და წადი. მაგრამ თუ ისურვებ, ერთი ორი დღე დავრჩეთ ამ სოფელში და იმ მასპინძელს ყანის გათოხნაში მოვეხმართ. მიწისუნი რომ გეცემა იქნება კიდევ გამოვიდეს შენგან რაიმე. არა, მე ძალას არ გატან, როგორც გინდა ისე ქე. ასე აჯობებს სამშობლოსათვის რავქნა მიჭირს, ამ სიტყვის წარმოთქმა მიჭირს იმ დენა ნაღმი და საფ მე უხერხულებ. კაცო, ეს ხომ ისეთი სიყვარულია, დაფარვა რომ ჭირდება.